ზდბანდა. ტობიას მეხუთე პარტია და ცოცხლები ვარ. ჩვენ ცხენს უნდა მოვიფიქროთ სახელი და რამე დავარქვათ ხო და წავედი ჯერ რაღაცეები მაქვს სახლში გასაკეთებელი და სანამ რაღაცეებს აქ მოვაგვარებთ მანამდე სახელს მოვიფიქრებ. შენ ზეფუფუ წინა ეპიზოდში მაგრად იღადავის, მაგრამ საღადაო არაფერია ჩემოსმა, ანუ ცოლს გალატობ ცოლის დასთან. აუ. გავედით გარეთ, ცოტა ხე უნდა მოუჭრა, ჩესტები რო დავკრაფტავ. მოდია. ვა, პატარა გნიდა ზომბი. რა სტორფის? ი ვისაშინებ? ვისაშინებ? მოდი, მოდი. ოპა. ჩენი დიშული დაბრიდე წეღან, ბრატ. რამე პრობლემა გაქვს რამე? პრობლემა გაქვს რამე? ანუ ცუდად მოიცა, ბრატ. შადი, ბიჭო, მომშორდი. გადი. Spider-Man, Spider-Man, რაჭი ქვას ვერ გახვედრებენ და თუ მოგარტყეს სარკივა. ეგ არის, 6 ცალი ჩესტი გვაქვს. 1, 2, 1, 2. თქვენი და ფუტკრებო. ფუფუ ცოლს როგორ ღალატობ ცოლის დასთან? ეს არის ფუფუ, ეს არის ფუფუს ცოლის და და დღეს კიდე მოგვიწევს წასვლა ფუფუს ცოლის დის დასთან. აი მე რამდენი ხარ თქვენი? შემომიშვით. ეგ არის, შევედი. წავიდა ძიმძიმი! ხორცი მომეცით! ჩო მეყოფა. გამიშვით! მე მგონი რომ მე რაღაცას კოფილდი ძროხა გაგვეპარა, სად არის? სკოფილდი. კოფილდი ხო არ დავარქვა. დღეიდან ჩვენ ცხენს ერქმევა სკოფილდი. არ ვიცი რატო. არ თუ ხდება, მაგრამ კოტი! კოტი! Get out away! პონტი მიჯით მოკდა. ცოდო. ტობიას, დღეს ჩვენც მიმყავხარ, ხა საჭმელს შევწოთ და აი ამ კოშკთან უნდა გადავიდეთ მე, სკოფილდი და ტობიასი. ხორცი უნდა შევწოთ სასტრაფოთ, სამი ცალი გვაქვს. სანამ შეიძლება მოსავალს ავიღებ. ა საკაიფოთ ავიღე, ხო იცი თქვენ? ეხა უნდა დავთესო ეს დანარჩენი. დაცით. დანარჩენი ჩავალაგოთ აქ და ხორცი მე მგონი შეიძლება და ტობი მოემზადე, მოიცა გაჭამო ერთი. მაინც მოგოდილი რო იყო. აი ვაიმე, ვაიმე, რას ხედავს ჩემი თვალები? აი შენ ცოლს რომ მოვიყვან, მე რას ეტყვი ან რას იზავთ ძალიან მაინტერესებს. დააჭმელი 14 ცალი მგონი მეყოფა. რავი, მეტი რაღა მინდა არაფერი. ტობი ადექი. მივდი ვარ სკოფილდ, არ უნდა დამაღალატო, ხო იცი, ნუმკოცნი კამერასთან, ნუმკოცნი, ბრატ. ხო კი, რამდენ ჯერ გითხარი კამერას, კამერით რო ვიღებ მაშინ, ნუ. დიდი იმედი მაქვს რომ არ მოკვდები, მაგრამ რაღაც მსგავს ველოდები, ასე რომ ნახოთ, ნახოთ. What? Scopeld, ცურვა არ იცი? წამოდი, ბრატ. Let's go. What? აი, ის არის, მე მგონი, ეკლებიანი ყავი. აქ ეგრევე იჩითებიან, ხო ესენი? ჩაკემპერებულები. ოპა, აი, ხმა იყო. ოპა, ოპა. ხო არ გადავ, კაცშვილი არა. მე кайფები? არავინა? ოო, აქ არის. ტობი, წამოდი, გამომყევი. ზემოთ უნდა ავიდეთ. აი, მე რამდენი სართულია, ხო არ გადავ. ოპა, ბოც. ეს ეგრევე წკაფ. რა პანცირა ამის გამო მოვედი და მოკლავენო და აბა ვინ მომ. ვა, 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 ხო არ გადავ. ეხა ამოვლენ გაგვჯეგავენ ტობიას მოემზადე. ხა, ხაზე ნაკლები მგელმა შეჭამაო, ორი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანსო. ანდაზები. ამ მომენტში მეგონა რომ ტობიასი მოკლეს, რაც ძალიან მეწინა და ხედავ კიდეც, მაგრამ გავიგე ტობიასის ღრენა. ტობი ცოცხალია, ცოცხალია ტობი, მე მეგონა მოკლეს. წამო ტობი, საიდან მე უნდა გადავხტე გავიქცე. ოპა, აი აქიდან. ვა, ხო არ გადავ. ჭამე, ჭამე ტობი. დროზე მოвихიეთ, მოიცა? მოიცადეთ. ვა, ჩემ ცხენს ხელი ბიჭო. ტობი არ გაარტყა, ბრატ, რასაკეთებ? ვაიმე, რა ხდება, ბრატ? არ გამარტყა. ოპა, ტობი кай ხარ, ჭამე. ვა, ეს ვინ არის? მოდი, ბრატ. ოპა, ტობი მათ შეჭამა. ვაიმე, რა მოხდა, ეს რა იყო? ომნიმუს ბანერი? ხო არ გადავ, მალე. ვაიმე, ჩემ ცხენს გაარტყეს, თქვენიდებო თქვენ. მალე, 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 გადმოცურე. ვაიმე, ჩაიძირა ეს დებილი. სკოფილდ, საით მიდიხარ? წავედი მე. სკოფილმა გვიღალატა. ტრების ხარეს გადავიდა. ღმერთო, რეები ხდე, აინაზე ვიკბინენ. მგონი მადლები იყავით, კინაღამ მოუკვდი. ვაიმე. ვაიმე! სად მიდიოდი, ბრატ? სად მიდიოდი? აი ეს ომნიუმის ბანერი, მე მგონი შემიძლია აი აქ დავდგა? ოპა! როგორ გვიღალატე, ბიჭო? თუ ვერ აა ცურვა არ იცის ბიჭო, ხო არ გადავ. არ უღალატია. ცურვა არ იცის პროსტა. ამ კოშკიდან 500 მეტრში ნებისმიერ მხარეს შეიძლება იყოს სოფელი, ხო და. ტობი, ხო არ მოგვეძებნა? ვсё, აქ არაფერი არ იყო, აი მართლა იმენათრეში იყო. საით შეიძლება იყოს ეხა სოფელი, საკითხავიც ეგ არის. ის რა არის ქვემოთ?
მელიები ხო არ გადაობ, მოდით აქ. Come back right now. საწავიდა. ოპა, ოპა, რას მაძლევს მელია რომ უკლა? მოდი აქ. Всё, всё, ვეღარ გამიქცევი. ვერ ყავ. მარა რამე დააგდო? არაფერი დააგდო, ტყუილა მოვკალი. ამა თუ ყური, მოდი, მოდი აქ, მოდი. ვაიმე, ვაიმე, რა მოხია? ვაიმე. ატობი მშეჭამა. პატარა მელია დარჩა დედა მოვუკალით, ეხა წავა დაწერს მელის შვილის ნაამბობს. ანუ შვილის ნუკლის ნაამბობის თემაში რა. ვიცი ვიჟენი მოვიმატოთ, თორე შეიძლება სადმე იყოს აქვე და ვერ დავინახო. A few minutes later. ოპ, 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 ეს რა დაინახა ჩემო ამას მოთვალებმა. მოდი ვარ. ეხა შეიძლება ძალიან მაგარი რაღაცები დავათ რეიდოთ. ვაიმე, რა რეიდი? რა ხდება, ბრატ? რა ხდება, ბრაცი? ჩემ გამოჩავარდნენ პანიკაში თუ? აა, ეხა ფიგლინები მე მგონი თავს. ოკეი, ოკეი, პერიმეტრი, პერიმეტრი. დროზე, პატარა, ის უნდა ავაშენოთ. Fast boy, fast. დროზე, დროზე, დროზე. აკ, კარს გააღებენ ნეტა? იმედი მაქვს ვერა. აი, აქეთ რა ხდება? არ ვიცი ეს რა არის. ვაიმე, რეიდი იწება. სად არიან, ბრატ? ჯერ არაფერი ხდება. Raiders remaining 2? ვაიმე! მე მგონი გვერხება. თან ძან. კაი, მეორე აქედან უნდა ავაშენო. დროზე, ტობიას პერიმეტრი, ტობიას დაიცავი. ფლოკები აღარ მაქვს. დროზე, რამე მინდა? რა უნდა დავანგრიო, ვინმე სახლი უნდა დავანგრიო? არა. ამას რიში ხმა? დაგვერხა! მოვიდნენ. ტობიას ამა თუ ვაიმე დროზე? შემოდი ტობი. What's up, boys? ვაიმე რამდენი არიან? ვა, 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 მშვილდი მეც მაქვს ძმა. დაჟი არბალეტიც მაქვს. მოიცა ამით როგორ ვესროლო? ვა, ნაჯახიანი. ვა, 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 ბერსისვიან, კარი არ გააღონ ლიჟბი აქ. ტობი არ მოკლათ! ოპა! ვა! ვა, ვა! ვაიმე, სად გადავ? ოკეი, ტობი, ტობი მოდი გაჭამო, ტობი. ჭამე. Raiders remaining 2 რატო აწერია კიდე? რა ხდება? ვა, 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 აქითაც არიან. ვა, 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 ნაჯახიანი ტობი მიშველე. ვა! ვა, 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 მოვიხიე. ვაუ! კაი ხარ ტობი. ტობი ჩემთან მალე. დაჯექი, შენაკ უნდა იყო. დროზე ხეები მჭirdება, სასტრაფოდ ესენი უნდა ავიღო. ტობი მოვალ, მანდიყავი. ოპა, აი აქ არიან. ერთია პროსტა მარტო. ტროპი ხარ, ტროპი ხარ, მოდი აქ. ოპა! რა ხდება? ო, კიდე ზარს რეკავენ. არა მგონია, კაი რამე მოხდეს აქ. აქიდან ახმა? ეს რა არის? What the f? ეს რა არის? ვაიმე! ხმერთო, გადი. გადი ჩემი კაი. ვაიმე, რამდენი დამაკლო? ისრები არ მაქვს. ამას დაუბრიდავ. ვაუ! ტობი ჩუმადიყავი, არ გამოძრავ. აქ არის. ოპა, ოპა, მობრუნდა. ეს რა არის, ბრატ? გოლემი სად არის? გულემ სათხარ. ამ ჩემი აზრით იმას კოპილს უნდა მოვახტე და მოვხიო. ვაიმე, მაგარი დარხეული გვაქვს ოღონდ მართლა. ლოგინიც არ მაქვს, ხო? ოპა, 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 იფაითეთ, ბრაცი. თავარია ის რაღაცა ჩემთან არ მოუშვათ. ხენახე როგორია წვეტილი, მოდის გადი ჩემი კაი. I think I will die very soon. ა კუდი აღარ მაქვს, ასწორებს. Curse of Binding-ი გაგვიტყდა. და მგონი დროა გავიქცეთ. სკოპილც უნდა მოვახტე და მოვიხიო პროსტა. Golden Eye-ს წამოთ. ტობიას წავედით. იმედია ტობი გადარჩა. სკოპილც, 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 მოდი აქ. აი მე ცხენები ხო არ დავწვი? არა, გამოუშვა ცხენები. არ მომეწონა ეს სოფელი. ვა, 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 გამოდი სკოპილი. სკოპილი იწვის. მეორედ მე აქ მომსვლელი აღარ ვარ მართლა. ასე რომ წავედით ტობიას. სახლისკენ. ვა, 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 ვა. გული მიგზნობს მოუკვდებით. საწმენი მინდა. მოდი აქ. ოკეი, we got food. აუ, იქით რა ძერსკადი იწვისო. ვა, რა არის ძმა? იმენა კრიპერების დაჯგუფება მოვიდა. ერთი წამი, სკოფილ, სკოფილ, მოდი აქ. შემოვახტეთ და მოвихიეთ. ვინც ჯერ კიდე არის ის hardcore თამაშობდა თუ ერთხელ მაინც მოუკვდები, ანუ ვეღარას დროს გავწოცხლები ხო და that's kind of problem. სკოფილდ სახლამდე მიმიყვანე სკოფილდ. გათენდა, გათენდა ღმერთს ფიცა ვარ. ჰუ, დავბრუნდით. ეგ არის ბრატ. მადლობა, მადლობა.
შევიდეთ სახლში, ეს მე მგონი ორი ცალი მაქვს კიდე ხმელი წიცავარ. აბა დავაყენოთ. ეს ერთი დავაყენოთ აქით. ერთი აქით. ეხა არაფერი მომიტანია ხო? ყველაფერი მარტო წავიღე. მოი ხა ჩავიდეთ დაიმონდის ამოსატანე enchantment table-ისთვის გვჭირდება ორი ცალი დაიმონდი, ასე რომ უნდა ჩავიდეთ ეხა და ვიპოვოთ მეორე დაიმონდი. არ ვიცი აქედან გავუყვები ეხა ესე. აუ თორჩები მაქვს. რატო არასდროს არ მომაქვს თორჩები? ვინმე მამიხსენით? ა, მომენტ შეხედეთ რა შეგვიძლია. ავიღებ თორჩს, მეორე ხელში დავიკავებ და ანათებს. ესე ეს ჩეთერობაში გადის? ოპა, ოპა, აი ეს მინდოდა. ეგ არის, დასაენჩანტებლად ზუსტად ეს მჭირდებოდა თან. Let's go home. სახლში ამოვედით. ხო და მე ხა ერთი ესეთი იდეა მაქვს რა. უნდა დავიწყოთ სახლის გალამაზება. ფიგექსები დავკრაფტე, ნაჯახი დავკრაფტე. სანამ დავიწყებ დაიმახსოვრეთ როგორ გამოიყურება სახლი და ცოტა ხანში ბევრად განსხვავებული სახლი დაგხვდებათ, ასე რომ let's go. სახლის შენების ას ერთი საშინელი რაღაც მოხდა, როგორც ხედავთ კარებთან ფუფუს შემთხვევით დავარტყი და რა თქმა უნდა ფუფუმა ცხელი შემომიბრუნა, შემდეგ ფუფუს ცოლის დამ და როგორც ხედავთ ყდები, პანიკაში ვარ, არ ვიცი რა გავაკეთო, დაპანიკებული დავრბი ვარ, გონია რომ მოვკვდები და ბოლოს მივხვდი რომ საჭმელი უნდა მეჭამა. მოუძებნე ჩესტებში და ძლივს ზომბის ხორცი ვიპოვე, რამაც როგორც ხედავთ გადამარჩინა. Holy fuck, რაქნის ბრატ. ფუფუს დედაში ვა, კამერა გამორთე პროსტარო ამბეჭქარებინა კადრები და ანუ ეს რა იყო? შეხედეთ ვინ მოვიდა, სანამ მე სახს ვაშენებდი და ვალამაზებდი. ხო არ ხათობ, ორი ცალი ლამა ყავს. ო, რე ისლის. შენ თუ აქ დამელოდები, აქ ჩავკეტავ ამას. Wait for me. მაგარი ძმა გაგვეჩითა, პროსტა ღობეები გვჭირდება სასწრაფოდ. აი ეგრე, ღობეები გვაქვს. საწავიდა. მოდი. მოდი ყავი. ერთი წამი, იდექი. What? ჰა? ჰა, და ეხა უყურე რა გაგიკეთო. Всё. აბა შენ იცი დებილო. კაი, წავედი ეხა მე სახსავა შენებ და ამოვალ, ბრატ, მოგხედავთ. აბა ჰე. გამის 5 საათი წუთია უკვე და დაახლოებით 4-5 საათი ვაკეთებდი აი ამ ყველაფერს, რასაც ეხა განახებთ. ძალიან შესრულია ჩვენი სახლი, ოღონდ მართლა. შედივართ. ეს არის შემოსასვლელი, ნუ ჯერჯერობით არაფერი ალაგია, მაგრამ ნენელა რაღაცებს დავალაგებთ. მარცხნივ ეს არის ჩემი საძინებელი, ნუ აქაც მხოლოდ საწოლია თეთრი და შავი, როცა მინდა შემოგოლდები. განსაკუთრებული შიგნით მეტი არაფერი არ არის. ო, აქით უკვე კარგი რაღაცეები ხდება. მოკლედ, აქ გავაკეთე სკივრები, სადაც რაღაცეები დაალაგებულია, ესენიც გავუკეთე, რა სკივრში რა დევს დაახლოებით რო ვიცოდე. აი, აქით დაიმონდები ვიპოვე, სხვათა შორის კიდე 7 დაიმონდი მაქვს, 20 რკინა, გოლდი და ლაპის ლაზულები. და უკანა მხარეს ძალიან ბევრი რაღაცეები, ოპ, აქ რკინა, ის ოქრო გამომიწვავს. ქვემოთ გვაქვს 3 ცალი ფურნისი, ერთი crafting table-ი და ნუ უკანა მხარეს უკვე განახეთ. აქით განახოთ ეხა, აი აქ იქნება ფუფუს და მისი ცოლის დის აი საქვია სახლი, ოთახი. წავედით ეხა ფუფუ და მაგის ცოლის და უნდა გამოვიყვანო. და სხვათა შორის ხო, კიდე მაგის თქმა დამავიწყდა. სახს რომ აშენებდი, პატარა ნიდერაზუმენია მომივიდა ფუფუსთან და მაგის ცოლთან. შემთხვევით დავარტყი და ორივე მაგარი მაწება კინაღა მომკლეს და იმის მერე აქიდან არ გამოსულან. საწავიდნენ ნამდვილად არ ვიცი, ასე რომ ეხა მოუტეხავ და იმედი მაქვს არ გაქრები. ფუფუ და მაგის ცოლი სად არის? აქ უნდა გავზარდო პატარა ხე, მაგრამ სად გავზარდოთ? აი აქ. აი ესე, ეს ხე გაიზდება თავისით. მე ძალით არ გავზდი. ხე რო გაიზდება, ამასაც მე დავდებ. ეხა უნდა დავკრაფტოთ enchantment table-ი, რისთვისაც დაგჭირდება დაიმონდები, ორი ცალი, აი ესე. ოფსიდიანი სად არის? აი, ოფსიდიანი, წიგნი. Enchantment table. ო, მე მგონი რაღაც კარგებს მოვაჯატოვებთ. ეგ არის. ანუ უკვე ვეღარ ვლაპარაკობ მართლა. 5 საათია აი ამ ყველაფერს ვაკეთებ. შეიძლება თქვენ გონიათ რომ დიდი არაფერია, მაგრამ ერთი 30 წერა ხო ჩვეულებრივად გავაფუჭე. ეს ხეების მოტანა პლუს წერი აქვა იყო გამოთხარე, ხე ჩავსვი. აქით ვაფშე ეს თლიანი ოთახი გამოთხარე, ხე ჩავსვი და კაროჩე დავიხალე ძალიან. We need more books. Bookshelf-ი კრაფტება აი ესე.
Oké, ერთი გვაქვს. ეხა უყურეთ რამდენი აუ ტყავი არ მაქვს. ეხა უყურეთ აქ რა უნდა ვქნათ. Enchantment tables შუაში დავდე, პროსტა გვერდებზე უნდა დაულაგოთ შელფები. ესენი უნდა მოვტეხო ჯერჯერობით. აი მთელი 5 საათი აი ამას ვაკეთებდი, რასაც ეხა ვაკეთებ და კიდე ეგრო მიწევს, ან ტირილი მინდება გონ მართლა. შუაში enchantment table-ი, აქ იყოს ერთი შელფი და თორჩი მივარტყათ, რომ ცოტა სინათლე გვინდა და გარეთ უნდა გავიდე, ტყავი მჭირდება, რომ ის რა ქვია, წიგნები დავკრაფტო. Эй, шемиш, ау, რა გინდა, ჩემი кай, მოდი აქ. Кай, მოიცა, ეხა ესენი უნდა დავდო აქ. Просто ისე უნდა დავდო, რომ რაღაც პონჩი მოუხდეს სახს რა. აქ და ესეც აქ. გონი არ ხდება, მაგრამ იყოს. წავედით ეხა ძროხებთან. მ. მ. ტყავი მინდა. მოკოდით. ტყავი დაყარეთ, ბიჭო. გამატარეთ ეხა გავიდე. აიმე, რამდენი არიან? ეხა არ გავდივარ, გაიწია. Окей, bye. აი ამათ იმენა არ გავ ეს კოფილდი ნახე თქვენ გამოიპარე თუ ეჭველი ხო? აი ვის გაეპარე ბიჭო? ვის გაეპარე? ზურგზე ქონდა ტატუები სხვათა შორის იმის რა ქვია ბოსელის გეგმა. აუ იმედია მეყოფა ეხა და ჩალიში არ მომიწევს ბუქშელფებისთვის. Book. Bookshelf. აუ ორი ცალიო. აი ერთი აქით დავდოთ. ერთი აქით და თორჩიც აქ მივარტყათ. სასტიკად გჭირდება sugar cane-ები და sugar cane-ებამდე აი ესენი რაც წეგან მოუტეხე, ზემოთ უნდა დავდო აი აქ. ეხა ცოტა მახინჯად არის, პროსტა მე რე აქ ჩალაგდება ის რა ქვია, bookshelf-ები და მე რე ამაზად იქნება. მე და ჩემი სკოფილდი ეხა წავალთ sugar cane-ებს მოვიტანთ. Wow, you can really dance, boy. Scopild, წავედით, ოპა, ფერმაში მოსავალი. კაი, ჯერ ეს არ გვაინტერესებს, ჩვენ გვინდა sugar cane-ები. სად ვიშოვოთ sugar cane-ები? ანუ ძალიან ასტორებს Minecraft-ი მართლა, ანუ მეც ძალიან მისტორდება რომ ვთამაშო. Просто აი ეს ვიდე, ანუ დღეს იმდენი ვითამაშე რომ ანუ აღარ შემიძლია, არ ვიცი რა სხვანაირად როგორ თქვა. ოპა, რა ვიპოვეთ? What? ეს რა არის, ბრატ? პორტალია? Окей. Oh my god. მოვიხიეთ, მოვიხიეთ სათხარ. დროზე. ძალიან მაგარი რაღაცები ვიპოვეთ ხონ მართლა. აი მე დაგვაღამდა, დაგვაღამდა, დაგვაღამდა. აი მე რაღაც ადგილს ვერ ვცნობ. ყოფილ შეშობელ ძაღლო სად გამომიყვანა? კაროჩე, სახლი დავკარგე ხალხო, ასე რომ უცბად პატარა სახს ავიშენებ. ხუაზე ხარ, ღიაც ის ქვეშ არ დავიძინო. დიფილი ცხენი საწამო მიყვანა. კაროჩე, პატარა კონსოლი ვიპოვე, სადაც ბევრი ზომბები არ იქნებიან, მარა ჩემი სახლი სად არის, ბრატ? კოორდინატები მართლა არ მახსოვს, ხვარი მინდა სასტრაფოთ. ანუ შენ ხო შეიძლება და ცხვარი ყოფილიყავი, ოღონდ ერთი არა, სამი. ხო შეგეძლო და ლოგინს დავკრაფტავდი. მარა არა, ძროხა ხარ. A few minutes later. თენდება, თენდება, ხო არ გადავთ. მზეა მოვა ეხა იქიდან, თორე ჩავიდა. გადავრჩით მგონი, მარა აი ეს მე მგონი ის ადგილია, ნავი სადაც დავდე, ხო? აქამდე როგორ ვერ ვიცანი, ჩემი სახლი ორნაბიჩია. სად არის, ბრატ? ტიპი გამეპარა, შეხედე. იმენა ზოროსხენია. ნახე სად არის ჩემი ბაი. დი აი აქ არის ჩემი სახლი გვერდით. აუ ეხა უკვე თან რო შეიცვალა, აქიდან ვაფშე სხვანაირია. აუ ვაფშე აქითაც შეიძლება გამოვაგზელო მე და დაჟე მეორე სართულიც რო დავადგათ. სახლი ხო ძეს კია, მარა გარეთაც აი აქ გზებს გავაკეთებ, პორტალსაც გავაფორმებ და რაღაცებს ვიზავ, ფერმამდე მისასვლელ გზას გავაკეთებ, აქ ფერმასაც შემოუღობავ რაღაცა кайფოთ. კარჯი, ბევრი რაღაცა გველოდება წინ რა. ეხა ჩვენ პირველ რიგში რაც გვჭირდება არის sugar cane-ებით დაკრაფტვა bookshelf-ების, აუ მეტი აღარ გვაქვს. 2. Просто ეს გადავამუშავოთ ეხა. 7. კიდე გვაკლია. Окей, ეს აქ და ეგ არის. ეხა ჩვენ გვინდა აი ეს diamond chest plate-ი უნდა დავაენჩანტო. Fire protection-ს გვირჩევნია protection 2. ოპა. Thank you. ჩავიცვათ. Вообще, ხმალს გავაკეთებ, დაიცა. ხმალი უნდა გავაკეთო. ხმალი გვაქვს. მოდი აქ. ნოკბეკი, სმაიტი, არა, ესენი არ მაწყობს. კაი, ხმალს ჯერ არ დავაენჩანტებ. შევინახოთ ხმალი აი აქით. ოპა, რა ზმანზე ვართ, ბრატ. გოლდის თავსახური კი არა და დაიმონდის ჩესტოიტი და ყველაფერი დაენჩანტებული. მოკლედ, საკაიფოდ მოგოდილები ვართ. ფილიჯერებს თუ ვიღაცებს ხო არ დავეცეთ, მაგრამ გამდება. ჯერ არ გვაწყობს, დაღამდეს, დავიზინოთ და მე რე წავალ, ხო? ქვენც ხო ეგრე ფიქრობთ, როგორც მე. თეთრი თუ შავი, თეთრი თუ შავი, თეთრი თუ შავი. მოიცა, ჯეირანი. ეს შავი იყო, გავწერი თეთრზე წვები. შენ აქ დამელოდე? მოდი, ბრატ. ტახი რომ მოიყვანე, წეღან იქ. ძმა. ვა, რამდენი ხარ? აუ, თუ არ გადავწვა აქაურობა. ვის? ვაფშე ვერაფრის მაკლებენე.
Ცეჭი ვერაფერს მაკლავენ ვაფშე. ანუ ნახე, მესროლე ჰა. აუი დამაკ, ვა, რამდენი ამოვიდა ერთად? აბა ცეცხლი აქ წავუკიდო. რას იძახი? ხوარი წვი ცოტათი. ფიგლინების კოშკი უნდა გადავწვალო, ვაფშე მთლიანად. ვა, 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 ცეცხლი კიდევ მესწრის. წყალი, წყალი მალე. ხوارმე кайფები. ვა, ვა, აქ არიან. წავიდა. ქვენი ჩემი ცხენი მომიტყდა ისე, აუ, არა, იმენ აპას მიცხენია ოღონ მართლა. ვაიმე, სანამ კიდე ერთი ცეცხლი მოკიდებული მესროლა მოუხიეთ. ამას უყურეთ, ბრატ, არ გადავწვი. ვაიმე, მოვიდნენ. ვა, ვა. ოპა, მთლიანი კოშკი გადავწვი, ბრატ. ოკეი. გონიჯობი აქ მორჩე, არ დაგავიწყეთ ვიდეოს. დალაიქება არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს. ბაი.